ესაა პატარა ლიახვის ხეობის ოკუპირებული სოფელი თისევი და რუსული სამხედრო ბაზა. შორდა ჰუყურებ გძნობა რა აბარა დილით რო ავდივარ და გავხედავ გძნობა მინდა რომ შევიდე დაუბრუნდე ჩვენ სოფელში აღვადგინოთ სულ ყველაფერი მაგრამ აბა რა ვიცი გზები აღარ არის საერთოდ წაიშალა ზოგან გზები ვაფშე აღარ არის მისასვლელი გზები გატყებდა იქაურობა ვეფხო ოკროპირიძე საკუთარ სოფელს მავთულხლართების მეორე მხრიდან აკვირდება მიწასთან გასწორებული სოფლის თავში რუსული სამხედრო ბაზა და როგორც ვეფხო ამბობ სოფელში რუსი სამხედროების აქტიურობა მნიშვნელოვნადაა შემცირებული ბაზა აი ძველი სკოლა რო იყო ხომ რა ჩვენ სადაც დავამთავრეს 8 წლიანი სკოლა იქ იყო იქ არის ბაზა დღესდღეობით 1000 ერთხე რა შეხვდებია ხომე გაივლიან 3-4 კაცი დადის რა ცხინვალის რეგიონში რუსული ბაზების აქტიურობის შემცირებას ექსპერტები უკრაინის ომს უკავშირებენ. ცნობილია, რომ როგორც ადგილობრივი ოსური ფორმირებები, ასევე საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მყოფი რუსი სამხედროები კრემლმა უკრაინის ფრონტზე გააგზავნა. მათი უმრავლესობა ბრძოლაში იღუპება და უკან მხოლოდ მცირე პირადი შემადგენლობა ბრუნდება. რასაც ჩვენ ვაკვირდებით უკრაინის ომის დროს, რაც უკრაინაში აშკარად გამოიკვეთა, რუსეთის ძალებს აქ ძალიან დიდი დეფიციტი მომზადებული სამხედრო პირადი შემადგენლობის. ფაქტიურად ყველა მიმართულებიდან წაიყვანეს მომზადებული პირადი შემადგენლობა და მათ ჩართულიყავთ მოქმედებაში. იგივე მოხდა ცხინვალის რეგიონში. ეხლა ბაზებს ვინც აკვირდება და ვაკვირდებით, კარგად ვხედავთ, რომ იქ არის ძალიან მინიმალური შემადგენლობა დატოვებული ფაქტიურად და ეს საოკუპაციო ძალები, ქვედანაყოფები გაყვანილია უკვე და დიდი ალბათობით მოქმედებენ უკრაინაში. მსგავსი სიტუაციაა ცხინვალის რეგიონის სხვა მიმართულებებზე. ეს უკვე სოფელი დვანია, ფრონეს ხეობა. აქაც რუსული ბაზაა, რომელსაც სამხედროებთან ერთად ეგრეთ წოდებული რუსი მესაზღვრეები იყენებენ. ამ ბაზებზეც მსგავსად დისევის ბაზისა, ევრონიუს ჯორჯიას გადამღებ ჯგუფს არც ერთი რუსი სამხედრო არ შეგვინიშნავს. აგერა ბაზები აქ დაგვიდგეს, აგერა აქვე არის, აგერა ბაზები აქა. ეხლა უფრო შემცირდა. ადრე უფრო იმან დადიოდა. ეხლა მაინც და მაინც სიმდელად აღარა. შემცირებულია აქტიურობა ცხინვალის ბაზაზეც. თუმცა პერიოდულად სამხედრო სწავლებების ხმა მავთულხლართების მიღმა, განადგურებული ქართული სოფლებიდან კვლავ ისმის. აქეთ სნაურის მხარეს ისმის ხომე, სკოლის ხმა, ალბათ პოლეგონი ექნებათ რაღაც. ხშირად არა, მაგრამ არის ხომ. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხინვალის რეგიონში რუსული არმიის მექანიზებული შენაერთები იყვნენ განთავსებული. ახლა ამ დანაყოფების დიდი ნაწილი უკრაინის ფრონტზეა განაწილებული. უკრაინის შეიარაღებული ძალები კი ფრონტის მთელ ხაზზე კონტრშეტევით ოპერაციებს წარმართავენ, რომელთა პირდაპირი გამოძახილია სწორედ დაცარიელებული რუსული სამხედრო ბაზები ცხინვალის რეგიონში.